ძანეთ. კარგი და დაზე ხარ ხო როგორ ხარ? ეს ყველა სწორი სენტროცეს. ეგენი ყველა კულტურიანები. სატრიშ გასაგებდნენ მომში თეჭიაგებდნენ. იგენი აიტო თეჭიაგებდნენ. აუ პეტროვა. თანობა. თანობა არ მეკისა სატრიშ გურაკ. ზემოში რა. რა მშოლობა. ჩვენ გარეგნულს მეფე ახალახში დიდი აგრარი არა ყველა ძალა. თავის დროზე რო აკეთებდა. ნუ რამდა ბოუტო ხო არა. არ გვაქვს